ლიკანში ზენკლიშვილის ქუჩაზე წყალსადენისა და მოძველებული საკანალიზაციო ქსელის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. Პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან 27.99 ლარით ფინანსდება. Სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება დეკემბრის პირველ ნახევარში იგეგმება. Ზენკლიშვილის ქუჩის პრობლემა დიდი ხანია დგას ჩვენ წინაშე, ანუ იქ გზის პრობლემაც იყო, მაგრამ სანამ საკანალიზაციო და წყალგაყვანილობის სისტემა არ მოწესრიგებულა, რა თქმა უნდა, გზაზე ვერ ვიფიქრებდით. მიმდინარეობს სამუშაოები, რომელიც დასრულდება მიმდინარე კვირის ბოლოს, 6 დეკემბერს. სამუშაოებს ასრულებს წყალსადენისა და კანალიზაციის სამსახური, ტენდერში გამარჯვებული. აქ გათვალისწინებულია კანალიზაციის ქსელის მოწყობა, საკანალიზაციო ჭების მოწყობა, წყალსადენის ქსელის მოწყობა. ჩვენ გეგმავთ, რომ 2017 წლის ბიუჯეტში არსებობს პროექტი, შემდეგ უკვე ამ ქუჩის გზის რეაბილიტაცია მოახდინოთ.